Nas novi kuće vina
Πράγμα, όλοι το μαϊκό σας. Μάρα, με τα εσένα. Σε δεν κάνω τσχεμί σου ζούλα. Με πέρι κάτι με τώρα, έτσι εδώ. Ου, εγώ το να το πω. Είναι σαν αφαρία. Thank you.
Με στη μία λόγω νόμου και με τα μήτρα μου. Ας έρθει σήμερα, πάρ' πάρ' τα σκάρα. Θα πάμε μήνει. Θα πάμε Με αυτό που λέμε, η μάρκα είναι σε μια πασχαλή.
დღეს დავიწყეთ ძალიან მაგარი საბავშვო პროგრამა, ხიარული კონცერტი ბავშვებისათვის და არამარტო ბავშვებისათვის, ყოფილი ბავშვებისათვის. დღეს ვარ ჩვენ გორში, რომელიც არაჩვეულებრივ ამშილაგი ჩატარდა, იყო მრავალფეროვანი პროგრამა. იმან ჩვენი იუბილარები, ახან ტატიშვილი, უზარ პაშავი, თავარი დილი ამ გონიძიებისა, ამ ორი ჯუჯას, ამდენი, რომელიც ბასილაი ამ შექმნა, უკტავია დღესაც და ყველა ბავშვი ყვა და ყველა ბავშვის გმირია. მე მათ ვისურვებ დიდხანს სიცოცხლეს, ასეთი ხალისიანად და ლამაზად ჩაეტარებინა კიდევ 100 წელი ასეთი ლამაზი კონცერტები. ფარ ვიშვენებდა ზურავადაჭკორია, ციკი მსახიობი, ვოვა და ბავშვებმა ძალიან ინთიარულეს, იხარისეს, მაგათაჯაია, პატარა ბარბარე რუხაძე. ხვალე გრძელდება ეს შოუ თელავში, გრძელდება პარიზში და ასე მთელ საქართველოში. ამ შოუებს ელოდება მთელი საქართველო და მთელი საქართველოს მომავალი პატარა ბავშვები, რომლებსაც ძალიან უყვართ ჯუჯური სიმღერები.